Капитан, им затхард. Да, Шуари! Элидан амуацала тамашия. Машия. Сани, их цена гадак наши чавардили, а вот просто гавлина арконья, да? А да, кому-то заходили, если дальше. Телефнизрос, куда ты бегаешь? Чай, сядь, я там уходит. Да,
Sin orden. Sin tamashi, იყო შერკინება არ ყიწების. Აი აუშოს მოვიდეთ ე. არასწორმეტობა იყო. Sin tamashi. არასწორმეტობა. მადლობა. გიგებოდი შე. აი არ სისტემა. მოდი რა. მეორე 2 აი ჟანგე დავალ მოხრა შეკრა ბიჭო დისტანცია ისე ავიღოთ რომ ყური ყურთან დავჩეთ რა ხრებზე ნუ მივადებ თავიდან მე თავს დამიტოვე დევა 1 დავალ მეორე დავალ სადაც შეკრებით ყი დარჩეთ ყველა 2 მოხრა შეკრა შერკინება დავა იეთა გამოიყენე გადაგორდი გაუში როა გადაგორდი მადლობა სობა აქვს ამაშკარის ძელდება უპირატესობა დამთავრდა უპირატესობა აი არა გასული აი არა
ფუთელი არ არის? ბატონო. არა, არა, წინ თამაში იყო, დაჭერი ცეობა ქონდა. აა, მოდი, რა. დემო. მეორე შეკინება, გეთქვი შეიძლება. სამინომე, რეგრამი შეიძლება. იგარი მოგობა, ბატონო ხაჯი. ორივე ფეხზე დარჩით ბავუნდე რა. მე შეფეზ. დარჩი, თუ სადა შეგრები ხელი. მეორე? კომოდა, კომოდა შეკი. ფაისკა. ორი, მეორე. შემოდი, შემოდი, დაია. მოხრა. შეკრა. შეკინება. შევიდა! მიატრო! მიატრო! თუ პირატესობა. უკან დავარდა თამაშია. ელდება უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა, დავიძახე. კონდა თაკ უპირატესობა, მაგრამ დამთავრდა. ხო, უპირატესობა ქონდა. დრო გაჩერდა ექიმია. სუნთ ქაშეკრა კონდა უპირატესობა ჩემი ბრალია ერმოვიჩო ვიშა დრო გაჩერებულიო ბიჭო ექიმია ის კლიარი და ეხავე დავაჩერე და გადავა ხო აჰა შევა ეს დავაყვენა ეგა ამეთა იჯე ჩაო ის აღარუნდა ვარ გაგაძრაში არა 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 აჰა შე აი შო შე ვენო დაიბი ჩაირცო დრო. მოძრაობა ერთი. მოდი რა ხტი. აი სწორი მოწოდება. ტელეფონი აიჩეს. ნამდვილ. რა. რა. ყველა. ვიანი. ყველა. ოფია. ვიანი, ვიანი, ბიჭებო, ვიანი. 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 პირველი წინ თამაში იყო ლურჯებისგან, შემდეგ ყვითლებისგან. შეერკინება არის ყვითლების. აუ ბიჭო დავაი მაგად შეგიძლია აწოება რა დაგეთვლია უგული აი ყოდა რაინ ყოდა მეორე ვერ უმონდა ორი დავაი გაგვია მოხრა შეკრა შეკინება ვიატრო! ვიატრო! გამოიყენე რვა. ჩამოდი, ჩემი. ფერგა! შეიძლება ხეკაცი, ხეიდა. მოდი, ხრიდა, ხრიდა. უკან, უკან ჩადი. უპირატესობა აქვს თამაშკარს. თამაშკარის უპირატესობა აქვს. აკეთებს.
სამი და ექვსი ნომერი თამაშკარიდან თქვენ და თქვენ უბრალოდ. სამი ნომერი და თქვენ. ხუთი ნომერი თამაშკარიდან თამაშობთ. აუ, დიდი. და ბიჭო, უპირატა შეგა მიტო და ვარ წენ უბრალოდ. ჩემ დაგე. და მე. ანო. თამაშია. ბუდუკან! მოლია! თავისი წავიდა ხოლმე. მურთიან კაცთანა თამაშია. ამაღარე! ამა! წინ ვარ ნაი. ბოჭვის დროს იყო წინ თამაში. არა, არა, ბოჭვაზე წამოვიდი. კი. წინ თამაში იყო. რა თქვა და არა ხო ვიდიო. ბიჭო, ბიჭო. ჩვენ მიერ შეგინა. ხო, მაგრამ ბეგო. წინ თამაში. ხო, გამოდი შეკეთე. კატნარი, ხო. დაბა, ბოდი, დავა. დაბა. რაი გამიჩი. მე, დაგვა. დავდი, ვიდა ეგრე. ემპათი, ე. რაი გამიჩი. ო, მეორე. ქვემო და. წინ, წინ. ორი. ბეგო. მოხრა. შეკრა. შერკინება. ორი მხარე ისე ჩაჭი. ყიწებიცაა ისე შეკრა. მალე რა. ფიჭებო, ორივე ბოლომდე ზევი დარჩი რა. ყოველ შერკინებაში თქვენგან იქნება პრობლემები. ორივე ზემო დარჩით რა. პირველი. აი რა. ოი, მოგე, მოგე. დო, მეორე. ორი. ისა მაღლა შეკარი. მოხრა. შეკრა. შერკინება. ქვევიჩადი ხარ. ქვევიჩადი ხარ. ვისა და ჩემზე ბატონიშა, ჯო? კი, ქვევიჩადი ხარ. ვანდია. ხო. უპირატესობა ყითლებს დროშა. უპირატესობა გვაქვს. დროშა, დროშა, გეტყვით. ჩემზე. დროშა და გეტყვით ზუსტად არის მე არც. უკან ჩავიდეთ. ხო. მე ვერ დავინახე, უნდა აქ რა მოხდა საერთოდ. აა რა ნომერმა რო შეუდია ჯეკეტი? ხან ნომერმა და სამმა ნომერმა უხელებოდ ბოჭო გაუკეთეს ერთდროულად. მაღალიცი სტრაფი არ ყოფილა. იქნება უბრალოდ ჯარი. ჯარი მო. ხრით ბოჭვა იყო აქ 3 და 6 ნომერი. ხრით აკეთებს ბოჭვას. უბრალოდ ჯარი მა იქნება აქ. კი. უკან ჩავიცეთ რა ხაზე. შეიძლება? ერთი წამი ხაზე ჩავიდეთ რა. ხრით იყო ბოჭვა. ხრით ხა. რა. ხარი. რა. ვიან. აქ თუ ამდეს უკარმეტია გვიშლები ეგრე. ხო, ერთი ამის გამომავალო. ჰო.
თამაშიო თამაშიო ოდ როდი და კიდეში კიდეში უკან ჩადი უკან შვიდი უკან ჩადი არ გაიწვადი არ გაიწვადი გადმო აი ვასკორ გას გას გადმო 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 მოდი ალო ალო ხუთი და უკან ჩადი ვა ჩოი რა დამიღარე მოდი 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 Ready! Panista! Go! ჩავარდნა იყო უკვე მას კი ადაყრის სხვა დღებით ხავთ ხა ბიჭო ზე ყველა ყველა ხა 14 ზე დებო ჰე ჩე რამ ჩავო გამიწოვდა და მე კიდე რამდენიანი ხო შევდივართ ესე თავი აი ესე უჭიროს მე და აღარ მიშვებს ან სივრცეს არ გაძლევს ესე აი ესე ხო ჩამოდი და ესე შევა თავი კაი კაი დავაკვირდე კაი ხო აი რაღაცა დავკვირდი ამ შემთხვევაში ეს მაღაზია არ პრეტენზია ეგ გაასწორა ხო მაგრამ როგორ რაღაცა იცი ხო გადმოდის ეგრევე თავით მეყუდება და ჩემზეა ანუ ადრე არის გადმოსული ადრე არის გადმოსული კაი კაი მადლობა ოცი წუთია დარჩენილი 20 წუთი თუ გინდა სიცხე შეგიძლია შეცვლა თუ ვერა ჩერებ არა როგორ იქ პოსტა გაჩერებს ეს გაძრება რა რა და ჩაირთო დრო ოი მე ბაზრი ვა ეს აკანა გამი შეავსნა ერთია ბოლოს აკანა ტიახტი ტიახტი აში აში გადაყრილია აღარ თქვენ ეს არ არის შავი ტიპირატეს თავდა მაგალი გოჩა შავი მოდი გები შავი ავიდა ძელდება უპირატესობა. იო, მოდი, იო. მოდი, შეიძლება ტელი ხურა. დემო ტელი ხურა, შავლაო. შავლაო, დემო. აი ხარტი. იქ მანამდე უპირატესობა ქონდა. აბოჭოსაკეთ. აბოჭოსაკეთებ 11. ისე შეთამაში იყო. ბანდენია.
1 2 ის უკანონო და აცია ე არა მე არ არის როკასთან იყო მოლია ერთი გოლი ერთი გოლი მოდია ერთი წამ ეს გამოვიტანე ვირა დროშა არის ერთი წამი დროშა არის დადე ბურთი დადე უკან ჩავიწიოთ ლურჯები უკან ჩავიწიოთ დროშა მე ვერ დავინახე აქ ხოლმე უხეშობა პირველი ნომერმა კისის არის და გაყვანა მოთამაშის პირველი ჯიქების პირველი ნომერი ჯიქების პირველი ნომერი ანუ იქნება უბრალოდ ჯარიმა ხო არა მე თვითონ ყვითელებ არათემ რომ კისრის არის ცდილობდა გაეყვანა მოთამაშე მოგვიანებით ანუ კისერში მოკიდა და ცდილობდა გამოთრევას შენი რეკომენდაცია არის ყვითელი ბარათი ყვითელი ბარათია ჩემი რეკომენდაცია მაგრამ ანუ ეს იყო მოლის დროს ხო მოლის დროს ანუ მეორე მოლი რო დგებოდა უკვე რომ მოწმენ რვა ნომერი კისრის ცდილობდა პირველი ნომერი გამოთრევას კარგი მადლობა კაპიტანი და პირველი ნომერი მოვიდეს ხო ჩემ ანანდე მოლის ჩაქცევა იყო, მაგრამ შემდეგ პირველი ნომერი მოლიდან ცდილობდა კისრით გამოთრევას კაცის, რაც არის ყვითელი ბარათი. აი. აი, აი. ისრიდან გამოთრევა იყო. აი, ვიცი, ვიცი, რა აი. ამბები. რუიან. ე, ყველა ჩემი ვარ ეხლა რა. ჩვა! შემოვიდა! მოლია! თავისით წავიდა მიწაზე. მოლია! აკეთე, მოდი! მოდი, მოდი! ხელით არა, ხელით არა. მოდი აგერ ჩავი! ჩავი! მიჩურდა! უცხო ხარგიო! გადაყრილია! სუთა ჩაჯდა ბურძე და უნდა განთავისუფლოს. აუ, მოდი აი ჩადი. შემგანა. აი, უნდა დაანთავისუფლო. ხელები, აი, ჩუმათი. ჩუმათი ხა ბურძე დაჟდა და უნდა გაანთავისუფლო ბურთი. მესმა ხელები და აი. ხოტა, რა ფინაპი გიყოთ.
Давай! Почва, гади тамашо хели. Синвардан иқо. Экимия майданзе. Шинди та, о батаносат. Батано? Окей. Ти, хай. Натриале сакимия. Хо, я могу сам спидо. Хо, да, я. А, вот ты. შეძლებ ათი? გავიდე. ხალხი. დადეკი ამ ფერზე ნახე აბა. დადეკი. დადეკი ნახე. რა რა რა. არა. გიჭა! გიჭა! 10. ვინ გადის? ჩვენია თუ? ხო, არა, ყვიცების არის, თქვენთან შეცვლა არის. ჩაირთო დრო. ოდიე მოდი და ვიდიე. როილი? დისტანცია შეინარჩუნე. მეორე. ორი. მოხრა. იო, მოიცადე. შემთხვევით წავედი. ე, ასე მე მისმინე და შეკრა. შერკინება. დავას. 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 შევიდა. აგდებ შერკინებას. აცო. კარე. აქცევ შერკინებას. კარეში. კარში ონი, კარში. დავა, დავა. ისაგი. დაყრილი აღარ ხელით არა. მოდია, ქახ. გამოიყენე ლურჯი.
მოკიდებას აკეთებ. შეკრულები უნდა იყოს რაკთან. მოკიდებას აკეთებ. ა ბევრი ძალი მაქვს, დაიგე? მოკიდებას აკეთებ. აუ თუ ასი. ასი დახით. რაღა ამოვ. ასი გადა. არა, გადაყრილი იყო. ბატონო? მოგაწვენე და სამანამორე ჩააქც. დრო არის 8 წუთი და 40 წამი. საიტაშო ხა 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 დიდა რა ჩემს დიდა ყო შეგილი უადღებით ე აი უკან ჩავიცი შეიძლება უკან ჩავიცი უკან ჩავიცი ლუკა ბოჭვარო გადავამოწმოთ რა ჩვენ ვერ დავინახეთ ჰაერში თამაში იყო თუ არ იყო რა ბოჭვარო გადავამოწმოთ გესმის ჩემ რაჩო ვასკი აი დავალები გოდა ურგე ურგე ხალი მოიწადე რა ხალი მომერა ის დრო გავიდე ლუკა გამიმეორე რა ვერ გავიგე ზუსტად ცეთელია ორი თამაში, სამი თამაში გაზმა. ანუ 4 ნომერი აკეთებს ჰაერში ბოჭოს, ისე რომ ბურთის დაჭერის შანსი არ ქონია. არის ჯარიმა და ყვითელი ბარათი, თუ უბრალოდ ჯარიმა. აი ანუ 4 ნომერზე იქნება ჰაერში ბოჭვა, ჯარიმა, ყვითელი ბარათი. ხო სწორად გავიგე? აი, მადლობა. კაპიტანი და 4 ნომერი მოვიდეს რა. ჰაერში ბოჭვა იყო აქ ისე რომ 4 ნომერს ბურთზე თამაში შანსი არ ქონია რა დაშვება იყო ზუგით ეს არის ყვითელი ბარათი რა არა ახტა მაგრამ ბურთზე თამაში შესაძლებელი არ ქონია პირდაპირ კაც დაეჯახა ბატი დაიშალე რა თუ გასულია შემოუშვა შემოვიდე ორივე ჰაერში ბოჭვა იყო აქ ძიანი ბაგრა უკან დავარდა უკან გადავარდა აქ და მე გადავიდა აუჩი. დერეფანი არის ლურჯი. აი, აუჩი გადავიდა. ოფიციალია. აკლებია, აკლებია. ჩემს ხაზე, დემო, ჩემს ხაზე. დემო, გაგი გაგი, ჩემო გაგი. ე 20. შუა, დინარი. აი, გაგი, გაგი. ამ, ამ, ამ. აი, ამ, ამ.
ერთო, 7 არ ჩაერთო. უპირატესობა აქვს თამაშს. აქ დაწოლილი თამაში იყო, მაგრამ მანამდე თამაშ გარეში ხარ. არა, აქ ბოჭო გააკეთე მე. ბოჭოში მონაწილეობა მიიღე. 3 და 7 ნომერი თამაშ გარეში ხარ. რო გაჩერდა? სის არაფერი ხო ისეთი? არა, ისე მოხდა ფაქტია. რეალია. აი, აი დაწო, აი. ეკვაზე. ბიჭო, რა დაწე? რა, ბიჭო, არა. მაგას იარი გონი არა. არა, დრო გაჩერებულია. დრო გაჩერებულია. ჩაირთო დრო. უგანა ბოლში არიე. არა. კაუში 12. კაუში. ხელით აღარ ექვსი. უკან დავარდა თამაშია. მომიშალე. თამაშის უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა წინ თამაშის. უპირატესობა. ისერზე თამაში იყო. აკ ისერზე თამაში იყო. რო გაჩერებული ერთი. კაი, ერთი წამი. ხო, არა, დადე. ლუკა, აკ ისერში თამაში იყო. პირველი ბოჭო, მაგრამ მაგის მერე ვერ დავინახე, მე შუბური ბოჭოა იყო თუ არა. და დაშვება როგორ მოხდა, თუ შეგიძლია რომ გადაამოწმო რა. კარგი, მაშინ იქნება უბრალოდ კისერზე თამაში აქ რა. მადლობა. კისერზე თამაში იყო, ყურადღებით იყავით რა. უბრალოდ ჯარიმა იქნება. აი, არის ყველი? კისერზე თამაში. ნახევარი წუთია. ნახევარი
გამოიყენე ლურჯი. აი დავ. ოი შეკარი. მოდი შეკილებო. მოლია. გადება. მოდი. მოდი, ბატონო, მოდი. მოლი იყო და გაიჭედა ბურთი. გორჩა? კი. ბაროჩი. დავიდე. კი, ჯოქი თხოვავინა, ხო ჰაიერში. ჰაიერში გამოვარდ. მიწაზე. გამოიყენე 9. უკან დავარდა. არა გაუშვი. კიდე დასაო. მოდი, მოდი, მოდი. ჩავარდილები ხართ აქ და ისე თამაშობთ, უნდა გადაგორდეთ ბოჭისერა. ჩავარდილები ხართ. გაჩერებული ბუკა შეგიძლია მითხრა ველოშა თუ შემიძლია თუ არ შემიძლია დამიწება იყო მაგრამ ვერ დავაფიქსირე ზუსტად ბოჭვის მერე იყო გადაცოცება ანუ პირველი მცელობით დამიწდა თუ არა მეტმე ადგით ხარი რა რა და მალი შემოიტანო რა აღარ შემიძლია არ არის ისე უკა ნახოთ რა სულ გასულსა ორი პასუხი ეკრანზე იქნება ეკრანზე კაპიტანი მოვიდეს რა. პირველი მოძრაობით ვერ დამიწდა ახან. ბოჭვა გაკეთდა და ორი მოძრაობა იყო და მერე დამიწდა. ვიდეო რეჩერი გადავამოწმე. კი, პირველი სიტ ვერ დამიწდა. ლევო არ იქნება, იქნება ჯარი, მაგრამ. ლევო არ არის. არი ჯარი. ე დავაი ეხა. ბოჭვა შესრულებული იყო უნდა ანთავისუფლო ბურთი. გაზა! აი გადაკარი, გადაკარი, გადაკარი. და გადაკარი. ძინიყურე, ძინიყურე გრი. გადაგორდი 4. ვა! ნიღურა შავი ამეთი.
ხუთი. რო გაჩერდა? თვითონ გაშიმიდა, არავინო. გაჩერებულია დრო. მე ვიყავ ისმანი, მაგრამ ისე. ზუსტად მოდიოდნენ. ასები სწორი იყო უბრალოდ. დამიწება ვერ დავინ. ადგილი ზუსტად არ ჩანდა. აუღარ თქვა. აი ანუ გადავამოწ. კაი, უკას პასუხსველოდებინეთ. კაი, უკა შენს პასუხსველოდებით ჩვენც აკუმაც ვერ დავინახე დამიწება რა. არა რა ფაქტი ის ვიდეო რა ფერზე მოწდება კაი უკა მადლობა შესვლა გაიცა შესვლა თქვი ხო ხო მოკედიშო არა არა დემო ჰავაი ფრებო ე ჰავაი დიკი უკან დავარდა არმე უპირატესობა აქვს ჯარიმს უპირატესობა გვითამაშა ზელდება უპირატესობა აქ წინვარდა იყო მანამდე რო გაჩერდა მე ვერ დავინახე დროშარაზე იყო 14 ნომერმა უფრო მაღალი ბიჭოთა 14 ნომერი ლურჯი უბრალოდ ჯარიმი იქნა ის ერთად თამაში იყო 14 წერტილი რომ ანახო რა რა უკანჩად კი ისერზე თამაში ხო გასაშენი ვარ უკანჩად უკანჩად მაღალი ბოჭა იყო არე რა რა ე მიტო ყურადღე ეს არის და მოდი დავდგე დავა რა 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 ჩატო მოდი რა ქვია ძალიანია და შედი მოდი მოდი შედი ბატონო არ გამოვარდა არ გამოვარდა ბოჭი ბოჭი ჯერ გახა ჯერ გახა და ელო შეგიძლია უკან დავარდა. არის მე ჩემი. მოკლე!
თამაშია. გადაყრილია ხელით აღარ. კონტრაქტი. ერთი წამოკანჩა, ნუკა. კონტრაქტი კაი იყო აქ. და ხელი თამაშობთ მე. ექვს ნომერზეა შეცვა თქვენთან. ყვითლები. ე, დავი, მოდი, ჩვენ. რა, ე, შეკიდები. არ მოძებ. ასე მიჭედა ფეხთან. მადლობა. ოი, ბიჭო. ე, ფაქ ფალო, გუდა. ხავინ უყირი არა ხელი ჩავარდილი ჩაქცეილი ჩემი ძიძა ესობა თამაში. უკან დავარდა. მოდი. დამთავრდა წინ თამაშის უპირატესობა. შეიძლება რო კითხო. კითხე. არა, კაპიტანს ხო მე. კითხე თქო გეუბნები არ იქნება. ჩვენ არ ჩავითვალე ზანოსი? ერთი წამ, ერთი ეხა კითხვა აღარ არის. ხო, მაგიტომ მე აღარ არ კაპიტანი არ მოვიდეს მაგიტომ. რა გინდა? უნდა სტადარია. ან მიوار გაუკოველი. გასება უნდა. ფეხბურთი ჩამა. აი და ხალხი. შეძლებს. კი, კი, აი. არი. ჩავიდა. აუ, დავდო. შეძლებს. ხალი გადავიტანოთ რა. მეორე ტელეფონი არის. რამდენი? რამდენი? ჩაიერთო დრო. რამდენი? მაო. 4-ანი არის. წინ თამაშის უპირატესობა წინვარდა იყო. გაუშვიყვითანი არ ეთამაშო. სინიგურა. უკან ჩადი ხუთი. დამთავრდა წინ თამაშის უპირატესობა. უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. გადაგორდი 19, ხელით არა ყვითელი. ჩანს ბურთი, ჩანს. აი ესე რომ შეგვინელები რა გამო. ამოვარდა. თამაშია გაკეთდა ბოჭო. 22-ში ხარ.
სამი ნომერი შეცვა. ლურჯი. კი. ვისია, ე, ბურთო. შესვა არის თქვენ ზედა. ხო, ხო, გამბას, გამბას. დახმარება ჭირდება? არა, გავა. ბიჭებო, თამაშობთ, მოვიდეთ რა. აი, ძერ, ძერ. ვიშე. ლურჯები მოვიდეთ, ტერეფანი არის. შემოგძანდი ტელეფონში. ბატონო, მე პროსტო ვიცი გადასვა დაოფის. ის ხელი წავიდა ვერ დამიმის. შეხორდა გიმახსოვს. ანუ ბურჯების ბურჯმა ამოაგდო, ბურჯსა გადაუდო. ადი, რაოდენო? ხუთიანი. ხუთიანი უცებ. მალე, მალე, დასა. ე! დემურა საქო. გავიდა დემურა, შეო. გამო, გამიდა, აი, გამო. ხუთი ტრაფი. ხუთი ბატია. გაიშალ, გაიშალ, ანუ გაიშალ. ჩემიდა ციტი გაწევ. 7 ნომერი შეკრული უნდა იყო კაცზე ბლოკირებას აკეთე. შეტანილია! ადი, ადი, ადი! წინ თამაშის უპირატესობა აქვს. ადი, ადი, ადი! დაიწამე, საფი! დაიწამე! გადაყალე, დაიწამე! დამთავრდა წინ თამაშის უპირატესობა! წინ თამაშის უპირატესობა დამთავრდა! მომისმინე. აი, ორ ფაშა.
გჭირდება ექიმი. არა, არა, შენ წინ თამაშიც იყო და დამთავრდა. არაფერი ვაფშე. ბოჭა დაწቀბული იყო, სუფთად იყო თამაში. დერეფით ვაგძებ. დერეფანია. კი, წინ თამაში არ შეგვი. ბატონო, წინ თამაში. არა, იმათ ქონდა თუ პირატესობა და დამთავრდა. არა, ბოლოს წინ თამაში არ იყო იმათზე თუ ეგრევე გადავა. არა, არა, ფეხით. ვერ გავა. ფეხით შეაცურა და ისე გადავიდა. აი, ცოტა. დაშენ გავა. 4-იანი გაშენ. 23 წუთია ჩემთან დარჩენილი, 23 წუთი. ილუ, ილუ. რამდენი? ოჰო. 20. 20 აქ დაჭიდა. აი, აი. არა 6 ხელით არა. ადრე არ დაიზარცენ. 22-ში ხარ. რამდენია? ალე, მარე. ვაჯუ. დავ, დავ. აგიდა, ვაჯუ. ოჰ. შავ, შავ, შავ. სწორი მხრიდან შევიდა ბურთიან კაძია შესული. გაეცალე ლურჯი ბოჭვა, გაეცალე. დაეცალე, ჩანს ბურთი. ჩანს. დავიშალე. სუფთა თამაშია. მოლია! არ გაუშვა, არ გაუშვა. არ გაუშვა, არ გაუშვა. არ გაუშვა. ერთი წამა, ერთი წამა, ერთი წამა. თუმცა დრო გაჩერებული ერთი წამა. ერთი წამა. ლუკა ვერ გავიგე რას მეუბნები. ლუკა. ისე იყო მაგას ამოფიქრე. ისერზე თამაში იყო ყვითლებისგან? ელა! კაპიტანი. ისერზე თამაში იყო, აქ უბრალოდ ჯარიმა იქნება. 22 ნომერი. არა, არა, გადი. კაი ლუკა, მადლობა. 22 ნომერი ისერზე თამაშება, კი. ისერზე თამაში იყო აქ. დავაი, დავაი, გაუმადა. მადლობა ლუკა. აა. გიშკარი მე შეა თუ ბერა. ხელით არა. ჯამო ჯარიმაონ. წინვარდნა იყო და თამაშგარედან თამაშობთა ფეხით. წინ თამაში იყო და თქვენ ფეხით თამაშობთ თამაშგარედან. გუკა! გუკა! გუკა ხარ გუკა. აუ ბოდი. წინ თამაში იყო აქ. პირველი ნომერი ფეხით თამაშობთ თამაშგარედან. ჯარიმანი. ხოი, ნუ ლაპარაკო, თორე გარეთ გახო. გარებში. აა, ცოტა ისე. სახეშია, ვაკაფარი და. ციცია ზარგიჩი. გუკა. არა, მადლობა. წინ თამაში იყო და თამაშგარეშ მოყოფნა ითამაშა. ბიჭო, აი ჯარიმებს იმენა როგორ მოვიდა. სათაო სიტუაციაში არ ვითამაშოს. ჯარი ბრძოლა თავარია და მე ჩამოდი ბუთი. ხადი გვეხმარებას მოდა ფეხით ვერ გამოვიდა. ცოტა მარტივია. ცოტა რა მაგას მოვიდა. ო, სათ მარტივია. ოზდაორია. ბატონო, არა პირდაპირ შენ შეხვედი ბურთიანკაძე და ბოჭო გაუკეთე რა.
تاغر قيتلي და თამაშია. ხელი თაღა, ხელი თაღა. რაჩი იყო კონტაქტი მოხდა. ჩარიმა. ჩერ ერთი წინ თამაში იყო, შემდეგ მეორე. ჩარიმა. შერკინება არის ყვითლების. ექიმია მოედანზე დრო გაჩერდა. ინა სიცხე შეგიძლია რომ შეცვალო. დროებითა დაბრუნდება მე თუ ვერ უჩე. ხაზი ზამენა ვინმე დიდი უნდა გავიყვანო რა სიცხე. ვერ უჩე? შეიძლება ვერა. არა, იყოს რა გაგი. ვერ გაგიჭერე, ბორცამში უნდა გაგიყვანო ისე. აბა გამიგეთ. გაჭერე ერთ. ეგრევე შემოყვანო. ჩვენ ორტაში შემოგიშვებ ეგრევე, დაიკავე. უბრალოდ ბაბა გამიგეთ. არ შეიძლება თქო ეხა წინ ის. მოდი, მოდი, მოდი. გაგიჭერებ სიცხე შემოხვალ ორტაში რა. შემოხვალ. აღარ მოდი. აკრონსაც აღარ მოდი. აი ვიცი ექიმა იმას. ო აი ექიმი აბელა აღარ მოდი. მომი ბამბა. ხალი შემოიტანოს რა. გურგენ. ხალი მომიტანე რა. რომელი? 17 წუთია დარჩენილი. დავაი, დავაი, უკვე. დავაი. დავიwan. რო ჩაირთო. ოღონ მაგრად მე. დავაი, ცუტ მაგრად. დავაი, დავაი. პირველი? მიშა, ჩოი, მიშა. ორ ნომერზე შეცვლა ჩოვი. შეცვლა ჩო. და ნარგან. დარჩი, დარჩი. ხდება ბოლობული. როლი? მოდი, მოდი, მოდი. დავაი, გვინდა უეჭო. მეორე, ორი. დავაი, არ მომიწოვია. დავაი. მოხრა. შეკრა. შერკინება. დავაი. დავაი. ყვიჩად. ისე ყვიჩების. არა, იქეთ ამხარე ორი ვერთა ჩავდა. ყვიჩების. ბატონო მოვიწია. აი ყონო და აი მე მე მე. და უკვე შევი. ხო. რა რა. დავაი. დავაი. რა უშო. დავაი. დავაი. მოლი. მეორე. ორი. ორი ნუ და. რა ქვია? იქ ნა. მოხრა.
შეკრა შერკინება გავა გავა ჩავარდილი ხარ არ ითამაშო ვიტრები 22-ში ხართ. თქვენი არ არის, მაგრამ 22-ში ხართ. ბატონო შანსი. ეს 10 მეტრი. ტელეფონი აი. კალარი. შერდგა ხარყვითელი წინვარდნაიყო ლურჯების შერკინება არის ყვითლების რამდენი 13 და 20 მოვიდე თან მოვიწყოთ. იმპაქტამდე რა? ხო, შეკრიჟდეს. თავს ისე მიწოში ხო? დისტანციას ვერ ვიტოვ, რო? აი, პოზიციები ორივე თქვენია. იმპაქტიო დავარდა. თავს მიწოში. პირველი? აი, მიჩა, უეთ. თქვენ პოზიციებზე დარჩით ორივე რა. მეორე? ორი. არა, არა. მოხრა. შეკრა. შერკინ. დავარ! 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 გამოიყენე თამაშია თამაშია სუფთა იყო ბძოლა წინ თამაში სუპირატესობა დამთავრდა უპირატესობა წინ თამაშის არჩა 1-2 შეგიძლია უკვე უკან იყო გასული უპირატესობა ფეხიდან იყო ფეხიდან იყო უპირატესობა გადაგორდი ხელით არ არ ვაგაუში გაუში რა ქია დამთავრდა უპირატესობა წინვარდნის უკან გადავარდა უკან ვანომერ გადაყრილი ხარ გაუში არის ბურთი Ah!
წინთამაში უპირატ პირველი წინთამაში იყო ყვითლებისგან, შემდეგ ლურჯების. გამგანი ხო? არა, 13 ნომერი. წინვარდნა იყო, შემდეგ ლურჯების. ბატონ ეჩი. როგორ იქნება რა? აი, ოკო, გაგავში. 5 ნომერზე შეცვლა თქვენთან. 5 ნომერზე. ათი წუთია 18 წამია ზუსტად. ბატონო, რატომ გულა? ბატონო? ბატონო. არა, არა, ბურთი გავიდა ჩაოლებულად გაი. სულთან. როგორი ბურთი? ჯე, არა, არა, თქვენი ან 13 ნომრისგან იყო, ჯერ მერე თქვენგან. შეძლებს იჭი? მოვიდე ჩერკინება მოვეწყოთ მანამდე ბიჭო. ბოგა მაინდა წავი, წავიჭოლი. აი და 9 ნომერზეა შესვლა ლურჯები. გავარი ძებო. მაგერ გავარი ნუ. იმ ბაქშვაში. კარგად, კარგად მოხრა შეკრა შერკინება არ შეგიშლი ახლა არა აი გადმო გადმო უპირატესობა აქვს თამაშგარეთ. თექვსმეტი ნომერი თამაშგარეთთან თამაშობს. ძელდება უპირატესობა. აქ მანამდე უპირატესობა ქონდა. არა, არა. აკ 16 ნომერი თამაშგარედან თამაშობთ. არა, ნახო. 8:30 და 30 წამია ლუკა, 8:30 და 30 წამი. ფიშკა, ფიშკა. ბურთი. რამდენი ბატონი? 8:30 და 30 წამი. ბურთი. ანუ ბატონია. 8 წუთი და 17 წამია ზუსტად. დასარტყმელად ჯარემის დრო საკ წუთ ნახევარი, ახლა 50 წამია ჯერ გასული. ისე დრო? რა წუთ ხო? დრო ხო, 7 წუთი და 30 წამია. ნექსი მოხდა? მეორე. აა, ლოგი გამომ. თავი. მოკარი შეიძლება ის დასაწყისი. ბატონო, თამაში რა აქ თან ჯარი მარი უბრალოდ ვამოწო. ჯარი მოვიზია. არ ვიცი აი ვამოწო, ცოტა გეტყვი. არა, ოდივე ხალდალი. არაფერი არ არის ეს, გასწორებული.
Пука убрал чари, ма? Пука. Маски. Ак бурдзе тамашовда шен шанси ар конда бурдзе тамашида ико хаеш тамаш. Шентом жарима икнема убрал так шенс. Бурдзе бурдзис мопаоби шанси ар кония шен. Хаерши иқави, мара. Бурдзис мопаоби шанси ар кония. Хаерши тамаши ико. Ты шельгине баш, хвас, э. Ну, Кадакрилия! Отхит, он тебя узнает, там. Шейн, он может захуть. Отхит, Тамашия! Тамашия! Убуртозия, кстати, почувствовал. Убуртозия, кстати. Тамашия! Тамашия! Убрал убуртозия, кстати. Хелсия, арконь, убуртозия. Убуртозия! Тамашия! Убрал убуртозия, кстати, почувствовал. Ракшия, арконь, убуртозия. Ара, бурдзе унда кетамаша, максим тховаши, бурдзиани каци ар копси. Вах, вах, шиго дишка. Ара, да, хо! Ставо, чеди, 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 гати, бати, Алло, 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 алло
გაუშვა. აი, არა, ხელი გაუშვა. ხელი გაუშვა. მალე აუჭი. სულთან ითამაშა. უნდა განთავისუფლო. ჩამოვიდა რა. ჩავიდე რა. წუთი და 50 წამი. პირდაპირ გადავიდა, ბურთის შეერკინება იქნება ყვითელი. შორსე წვავი თავიდან. ჯარიმა იყო დაცდა. მერი შეერკინება არის. დაგიწეთ ესე მე. თავი მოდი. სუთი. აუძია. დავაი, ჯერბა. დავაი, თავი. მეორე! მეორე! მაგლა ვალოდინა. მემო, მოხრა. შეკრა! აი ნახე რა! შეერკინება! რამლა! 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 დაბი ერთი! აი დუ პირველი ნომერი. გვარდი, მალე მალე. პირველი ნომერი. ჩემო. ჩემო და ბა. და დაგი 30 წამია დარჩენილი. ჯარიმო, ბიჭო! ჯარიმო! ბიჭო, ნახევარი მეტრა ნაბიჯო. ბატონო, პირველ ნომერმა ჩააქცია, ჩავარდა თვითონა თან ჩააქცია. ბურთი გადმოაგდეთ რა. დრო გასულია, გასულია დრო. ადრე არ დაიზა. არა გაუში ჩავარდილი ხა. გაუში, გაუში, გაუში ჩავარდილი. არ ეთამაშა. არა, არა ვანსკი, არა. გოლი ვარ. გადაგორდი. ჩანს ბურთი, გამოიყენე სიჩინ უატრიანე. ჩანს ბურთი. ე, არა ვარდი. ჩემი. არა გაუშვი ფიქელი, გაუშვი. ბატო! ბატო! გადაუ! ვარდი და შეხედე. გადიაქ. თამაშის უპირატესობა. გადა! გადაუშვი ამის გადა. არა, იდა ყვები ხომ ეძებს. ფეხზე არ